Ժուրնալ ամարտած սաչուկ արիմ կիտխոս, սամ գանզումիլաբյանի պրոյքտի ժուրնալիս ուրմուցտան մես ամեն նոմրիստույս սպեսիալ ուրա չէիքնը։ Ախալի նոմրիս պրեզենտացիաս սամ գանզումիլաբյանի պոտո գամուպենաց միազունամ Մոգզորը բարե ալուր դրոս ադացիվ սեշտոր դասը չել է բիրովիտակ բուտոնոտ թեվնդալ էկսպոզիցիաս դա ժուրնալ ամարտած օրմոստա մեստամի նոմրիս պրեզենտացիաս մոլսը կամրջոլ նոմերշիքի գիտվոս դամթալիերվոս Եստրիկո ինսպիրացիս ծպարով, կադաղը միմդինարով դա թպիլիսիս էրթերս դահուս ուլեմոլ շենոպաշտես, որ ասացի ատմոսպերով շեիրջա, թավատ էքսպոզիցիիստույս, մեկի շեգախսելեպրով շավտետրի աթի կադրիս սամկան Fashion projekti ასეთი არ გაკეთებულა, ჯერერთი არ გაკეთებულა სამდეში, მეორე არ გაკეთებულა ნანგრევებში, ანუ დაუსრულებელ შენობაში, მესამე არ გაკეთებულა ამდენად დრამატული, მეოთხე არ გაკეთებულა არა მოდელების გამოყენებით. Და ჩვენ გვინდა რომ რაღაც განსხვავებული გაგვეკეთებინა, როგორც ჩვენთვის, ასევე ხალხისთვის, ვინც ამას ნახავს საბოლოო ჯამში. ძალიან მინდოდა, რომ ეს საერთო ჯამში მოგვექცია არქიტექტურა, მოდა, არტი და აი ადგილის ძებნის შედეგად ისეთი ადგილი მოიპოვეთ, რომ ნამდვილად უნდა ყოფილიყო არქიტექტურული ნაწილი ამ პროექტში. ეს განსხვავებული პროექტი, ვფიქრობ, ყველას ძალიან მოეწონება, იმიტომ რომ ათი ძალიან სახასიათო, ლამაზი მოდელი არის. Არის არაჩვეულებრივი კოლექცია გიორგი შაღაშვილის და თვითონ სათვალეებიც კი ამერტასია, ასე რომ ნებისმიერი ადამიანი ვერ შეიძლება სამ ნომერს იღებს სამ განზომილებიან სიამოვნებას. Კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროექტია Devotion-ი, რომელიც Gigi Redin-ის თვალით დაანახულ ქართულ მოდაზე მოგვითხრობს. მე კი შეგახსენებთ, რომ ჟურნალ ამარტას 12 წლიანი ისტორია აქვს, ხოლო 53 206 გვერდიანი ნომრის შეძენა უკვე დღეიდან შეუძლია მკითხველს. მადლობა ვიკა, ვიკა ბუკია საუბრობ და მოამბი.